ახალციხის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლების მოსწავლეები ერთმანეთს სამცხე-ჯავახეთის ისტორიის ცოდნაში შეეჯიბნენ. ვიქტორინაში სახელწოდებით ჩემი მხარის ისტორია მონაწილეობა 18-მა ახალგაზრდამ მიიღო. თითოეულმა მათგანმა 30 კითხვას წერილობითი პასუხი გასცა. მოსაფიქრებლად მათ ნახევარი საათი მისცეს. დროის ამოწურვის შემდეგ მოსწავლეთა პასუხები სპეციალურმა ჟიურიმ შეაფასა. მიღებული შედეგებით სამი პირველადგილოსანი გამოვლინდა, რომელთაც პირველი, მეორე და მესამე ადგილები მეორე ტურის მეშვეობით გადაინაწილეს. მათ შორის გამარჯვება აწყურის საჯარო სკოლის მეათე კლასის მოსწავლე მანა გურჯიშვილმა მოიპოვა. მეორე ადგილი კლდის საჯარო სკოლის მოსწავლემ ფიქრია ცუცქირიძემ დაიკავა, ხოლო მესამე ადგილი აწყურის საჯარო სკოლის მოსწავლემ ნინო მუმლაძემ. გარდა ამისა, ჟიურიმ დამატებითი კითხვებით სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებულებიც გამოავლინა. მათ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობისგან სიგელები და წიგნები გადაეცათ. ვიქტორინა ჩემი მხარის ისტორია გამგეობის კულტურის სამსახურის ორგანიზებით მოეწყო. მასში მონაწილეობა მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლების 10, 11 და 12 კლასელებმა მიიღეს. ღონისძიებისთვის გამგეობის ბიუჯეტიდან 200 ლარამდე დაიხარჯა. რაღაც კითხვები იყო, რაც აი ეგრევე გავაც პასუხი ნუ ვიცოდი, მაგრამ ზოგზე დაფიქრება მომიწია, ზოგი ორი თუ სამი კითხვა იყო, რაც არ ვიცოდი ნამდვილად და ანუ ჩემი აზრით ეს ძალიან კარგია ბავშვის ცნობიერების ასამაღლებლად. მე მაგათად ბევრი რამე ვისწავლე, ანუ ამ კონკურსის დამთავრების შემდეგ ბატონი მოვიდა და აგვიხსნა რა შეცდომებიც გქონდა ზუსტად. ეს არასდროს აღარ დამავიწყდება და მე ვფიქრობ კიდევ ხშირად უნდა გაიმართოს ესეთი რაღაცები. ეს არ იყო მარტივი კითხვები და არც ძალიან რთული. ეს იყო იმ კითხვები, რომელსაც კარგმა მოსწავლემ საშუალო სკოლის, საჯარო სკოლისა, შეიძლება ითქვას, უნდა იცოდეს. და მე ყვაყოფილი ვარ, სწორედ აი ეს დავინახე ამ ჩვენი საჯარო სკოლის მოსწავლეებისა. ვიქტორინაში მონაწილეობს ახალციხის მუნიციპალიტეტის თემის საჯარო სკოლის მოსწავლეები მონაწილეობენ. უნდა მონაწილეობა უნდა მიიღო 24 მოსწავლეს, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო რამდენიმე მოსწავლე არ არის და ამჯამად მონაწილეობს 18 მოსწავლე. კითხვები შერჩეული იქნა წინასწარ, შემოწმებული, გასწორებული, დალოქული.